ალტე უნივერსიტეტის მედიცინის საერთაშორისო სკოლა ბოლო წლების განმავლობაში საერთაშორისო სამედიცინო განათლების მიღების მხრივ ერთ-ერთ მოწინავე ადგილს იკავებს. პრაქტიკული კლინიკური გამოცდილება, მსოფლიო დონის ინფრასტრუქტურა, საერთაშორისო აღიარება ალტე უნივერსიტეტის სწორედ ის ადგილია, რომელიც ახალ სტანდარტებს ამკვიდრებს სამედიცინო განათლების სფეროში. უნივერსიტეტი საქართველოს უმსხვილესი ჯანდაცვის სერვისის მიმწოდებელი ჯგუფის ვიანის ექსკლუზიური პარტნიორია. ეს სტრატეგიული ალიანსი, როგორც ქართველ, ისე უცხოელ სტუდენტებს აძლევს გამორჩეულ შესაძლებლობას მიიღონ მაღალი დონის კლინიკური გამოცდილება ჯანდაცვის სხვადასხვა სფეროში. ალტე უნივერსიტეტის მედიცინის საერთაშორისო სკოლაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. სტუდიაში შემოგვირთენ ქეთევან ჩახნაშვილი, რომელიც ალტე უნივერსიტეტის სამედიცინო საერთაშორისო სკოლის დეკანი გახლავთ, და ალექსი ვაჩაძე, რომელიც ივანე ბოკერიას საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის ანესთეზია რეანიმატოლოგიის სამსახურის უფროსია. და მე მიკერძოებული ციმიტო ვარ და ობიექტური ციმიტო ვარ, რომ მე ამ ვიანის ყოფილი ევექსის თანამშრომელი გახდით, ქალბატონო სესილი, და ძალიან მიხარია, რომ ალტე უნივერსიტეტი, რომელიც მართლაც ძალიან კეთილი გაწყობა, ეს ორი სუბიექტი რომ ერთად შეერთ, და ეს არის ძალიან მაგარი ამბავი. და პირველ რიგში მინდა, რომ ვინც არ იცის ამის შესახებ, იმას უთხრათ, სად ვართ, რაზე ვსაუბრობთ, ხეთი, რა შესაძლებობა აკადემიური თვალსაზრისით, და მერე პრაქტიკულზე კი ვიცი, ვისაც უნდა ვკითხო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ეს გულისხმიერი წარმოდგენისთვის. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობ და მეც ძალიან მიხარია და მეც სუბიექტური ვარ, იმიტომ რომ ეს ორი, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზული ინსტიტუცია, როგორც ვიქნები ობიექტრა. შენ ძიმე დაგვარც. არა, ხო, რაღაც. რომ ეთიკურ ნორმებში ჩავიდეთ. ეს არის ჩვენი ძალიან დიდი უპირატესობა და ძლიერი მხარე, რაც გამოგვარჩევს ბაზარზე, იმიტომ რომ ვიანი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰოსპიტალური ქსელი, რომელიც 20%-ზე მეტი სერვისის მიწოდებელია ზოგადად ჰოსპიტალური სერვისების თვალსაზრისით, და არა მარტო ჰოსპიტალური, არამედ ამბულატორიულთან. და ეს არის ჩვენი ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, იმედი და ზურგი, რითიც ჩვენ ვართ ლიდერები და გამორჩეულები ბაზარზე. რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ სამედიცინო განათლებაზე, ვსაუბრობთ გზაზე, რომელიც არის ურთულესი, არ არის ფართივი. გახდე ექიმი, არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე, როგორ გითხრათ, საპასუხისგებლო და რთული პროფესია, რომელიც ეს გზა ექიმობის არასდროს არ მთავრდება, სწავლის არასდროს არ მთავრდება. ანუ სულ ვეუბნები ჩემ სტუდენტებს, რომ სანამ ბოლო პაციენტთან იქნები, იქამდე სულ უნდა იმეცადინე, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იქნები ექიმი. და აი ამ ჩვევების მიცემაში, აი ამ ზუსტად უნარჩვევების მიცემაში და განათლების მიცემაში ყველაზე მთავარ როლში და საპასუხისგებლო როლში ალტე უნივერსიტეტის მედიცინის საერთაშორისო სკოლა. ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი პასუხისგებლობა, და მე პირადად ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ამის შესაძლებლობა მომეცა, იმიტომ რომ მე 15 წელზე მეტი, 20 წელია უკვე ვარ ჯანდაცვაში, სხვადასხვა პოზიციებზე ვარ ექიმი, ვარ მენეჯერი. ანუ ყველა გზა გავლილი მაქვს საბოლოოდ იმისთვის, რომ ვიცოდე რა, როგორ უნდა მივიღო კარგი პროდუქტი ექიმის სახით, და როგორ უნდა იყოს ეს ექიმი კომპეტენტური და გაუწიოს კონკურენცია მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, ნებისმიერ მის კოლეგას. ამიტომ ჩვენი პროგრამაც და ჩვენი სკოლა ზუსტად ამ პრინციპით მუშაობს, ესეა აწყობილი. ჩვენი პროგრამა აბსოლუტურად შესაბამისობაშია თანამედროვე სამედიცინო განათლების მოთხოვნებთან, სამედიცინო განათლების მსოფლიო ფედერაციის სტანდარტებთან, ევროპის სამედიცინო განათლების ფედერაციის და ასოციაციის სტანდარტებთან. ჩვენი განათლების სისტემა ზოგადად არის ევროპული განათლების სისტემის ქუდის ქვეშ. ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა და უპირატესობა ჩვენ სტუდენტებისთვის, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ დაიკარგება და პირიქით სულ წინ და წინ წავალთ, იმიტომ რომ ჩვენი დიპლომი აღიარებულია ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, ამერიკაში, კანადაში, და ეს ნიშნავს, რომ შენ თუ ისწავლი კარგად საბაზისო საფეხურს, ანუ პირველ საფეხურს გაივლი და გახდები დიპლომირებული მედიკოსი, შენ შეგიძლია ნებისმიერ ქვეყანაში გაგზელო შენი, ანუ კარიერული, ასე ვთქვათ, ზრდა, ანუ და რა თქმა უნდა, მე რა დაგაგზობდი და ეს ყველაფერი მოახმარა შენს ქვეყანას. ვისთვის არის ბარემ აქვე დავაკონკრეტოთ, ვინ არიან ეს ადამიანები, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს? კი ბატონო, ეს არიან ადამიანები, საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე, ანუ აბიტურიენტი, რომელიც წელს ამთავრებს და რომელიც ზოგადად ემზადება ექიმობისთვის, ნებისმიერი ადამიანი, ვისაც უნდა რომ გახდეს ექიმი. ეს არის განათლების პირველი საფეხური, სამედიცინო განათლების. ჩვენი განათლება, ჩვენი პროგრამა არის 6 წლიანი და არის მაგისტრთან გათანაბრებული, ანუ არც ერთი სხვა მაგისტრატური, ანუ მასტერი, ასე ვთქვათ, და უბრალოდ საბაკალავრო პროგრამა არ გრძელდება 4 წელზე მეტი, მაგრამ მედიცინა არის გამონაკლისი და ისწავლობს. ამიტომ ჩვენი დიპლომი ეგრევე პირდაპირ არის მაგისტრთან გათანაბრებული. ანუ ეს არის განათლების პირველი საფეხური. ამის შემდეგ უკვე ადამიანი ოფიციალურ დონეზე ხდება დიპლომირებული მედიკოსი, მას აქვს უმცროს ექიმად მუშაობის უფლება და იმისთვის, რომ მან გაარკვიოს მართლა ეგრეა? უკვე ექიმად მუშაობა მან უნდა ჩააბაროს გამოცდა,
და გააგრძელოს უკვე რეზიდენტურა კონკრეტული მიმართულებით, რასაც აირჩევს მაგალითად გახდეს ოფთალმოლოგი, გინეკოლოგი და ასე შემდეგ. მერე კიდე ისწავლოს ბევრი წლები, გააჩნია რა მიმართულებას აირჩევს და საბოლოოდ უკვე გახდეს სპეციალისტი. ცოტა დეტალურად რო ვისაუბროთ, აი რა სახის პრაქტიკულ კურს მოიცავს ეს სალექციო პერიოდი? და საერთოდ დეტალურადაც ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადადაც, იმიტომ რომ ექიმი ხო აი თეორიულად დავამთავრე, ბედნიერი ვარ, მაგრამ უცებ პრაქტიკაში დავინახე სისხლი პირველად. რა მნიშვნელობა აქვს პრაქტიკაში რო აღმოჩნდები ექიმი მე? მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზუსტად ის რომ არ მოხდესო პირველად სისხლის დანახვა მოხდა დიპლომის აღების შემდეგ და თავი უკვე სუპერმენი რო ქონია, მაშინ აღმოაჩინა რომ არაფერი იცი. ზუსტად ამას ემსახურება ის მომენტი, რაც ქალბატონი თქვა, რომ საბაზო საკითხების დამთავრების შემდეგ, საბაზო საგნების დამთავრების შემდეგ, როდესაც იწყება უკვე კლინიკური მედიცინის შესწავლა, სტუდენტები უნდა იყვნენ განაწილებული საავადმყოფოებში, სადაც არის მულტიპროფილური მიდგომა პაციენტების სადმი, ესეთი არის ჩვენი კლინიკა, ნეონატალური ასაკიდან, ჩვილბავშთა ასაკიდან დაწყებული გერიატრიით დამთავრებული, ანუ მხცოვანი პაციენტებით, თითქმის ყველა სერვისი გვაქვს ხელმისაწვდომია პაციენტებისთვის და ბავშვებს აქვთ იმის საშუალება, რომ უკვე მეხუთე, მეექვსე კურსზე და კიდევ უფრო ადრეც საბაზო მედიცინის დამთავრების მერე, იქ სადაც სწავლობენ უკვე კლინიკურ უნარჩვებს და დიაგნოზის და ასმას და ასშემდეგ მოვიდნენ ჩვენთან, ჩვენს კლინიკაში და ექიმებთან ერთად რეალურად იყვნენ პაციენტების მენეჯმენტში ჩართული. აუცილებლად უნდა კითხო, რატომ არის მნიშვნელოვანი, სად ხდება ეს? იმიტომ რომ ერთი არის რომ პრაქტიკა თავისი არსით მნიშვნელოვანია და მეორე მხრივ მგონია რომ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია სად ვიწყებ პრაქტიკის შეძენას, ხო? იმიტომ რომ მულტიპროფილურში და მითუმეტეს ესეთი რეინჯი როცა არის იმ დაწესებულებაში, მგონია რომ გამოცდილების რეინჯიც შესაბამისია, რა? რა თქმა უნდა, ცხადია, იმიტომ რომ უფრო მრავალფეროვანი პოპულაცია მოდის, მრავალფეროვანი დაავადებების ნახვის საშუალება აქვს პაციენტს და აი რასაც ქვია ყველაზე მნიშვნელოვანი თანამედროვე მედიცინის მიდგომა, ინტერდისციპლინარული მიდგომა, რომელსაც ერთ პაციენტს ერთ პრობლემაზე მუშაობს რამდენიმე სამედიცინო გუნდი და გადაწყვეტილების მიღება იგივე მენეჯმენტში პაციენტის, ანუ დიაგნოსტიკა, მკურნალობა და შემდეგ ხდება არა ერთი კონკრეტული ადამიანის მიერ, არამედ ამ საქმეში ჩართული არის სხვადასხვა დისციპლინა. იგულისხმება დიაგნოსტიკა, ქირურგია, დიაგნოსტიკის უფრო შორს წასული, აი გენეტიკური დიაგნოსტიკის შემთხვევები, რეანიმაცია, ანესთეზია და სხვადასხვა პირობები. დანიშნულია დავამატებს, არის პაციენტზე ორიენტირებული გარემო, სადაც დღევანდელი მედიცინა არის პაციენტზე ორიენტირებული, დღევანდელი სამედიცინო განათლებაც ასეთ ტიპის განათლებას აძლევს და ჩვენი განათლება და ჩვენი პროგრამაც ასეთია, რომ ეს არ არის სისტემები ცალცალკე, ცალცალკე საგნები, ან არამედ ეს არის პრობლემაზე ორიენტირებული სწავლება, დიაგნოზე ორიენტირებული სწავლება, მულტიდისციპლინარული მიდგომა, ინტეგრირებული საგნები. აი ფაქტობრივად რევოლუცია რა იყო 5 და 6 წლის წინ, ჩვენს უცხოანარი განათლება მიღებული კი, ძალიან დიდი კი, საქართველოს პირობებში, ეს ახლა ევროპაში, ამერიკაში გაცილებით ადრე დაიწყო, მაგრამ საქართველოში უახლესია, ანუ 10 წელია დაახლოებით, აი გადატრიალება მოხდა სამეცნიერო განათლებაში და მოვერგეთ მთლიანად ამ ახალ პროგრამას. პირველივე სემესტრიდანვე ჩვენი სტუდენტები იწყებენ პრაქტიკას. ანუ ის კი არა რომ სტუდენტმა დაამთავრა და მერე იწყებს რაღაც უნარების სწავლას. პირველივე სემესტრიდან ის იწყებს დაუფლებას ყველა სამეცნიერო მანიპულაციის. ჩვენ გვაქვს სიმულაციური ცენტრები, ლაბორატორიები, ძამნიშნულოვანია სიმულაციური სწავლება. სანამ მივა კლინიკაში პაციენტი, მან მულაშთან, მანეკენთან, სიმულაციურ პაციენტთან ყველაფერი უნდა ცადოს, ყველაფერი და ისწავლოს და მერე გააკეთოს ამ ყველაფრის გამოყენება. თქვენ მე ის რა მაინტერესებს ესეთი, რამდენად არის პრაქტიკაში და შეგიმჩნევიათ რომ პრაქტიკული ჩართვა ცვლის ხოლმე მერე სტუდენტების არჩეულ გზას? იმიტომ რომ აი შეიძლება მართლა ოფთალმოლოგია მინდოდეს, მაგრამ პრაქტიკაში უკვე აბსოლუტურად სხვა გამოპოვებულობს საკუთარ თავს. ძალიან ხშირია და ფაქტობრივად უხშირესად ასე ხდება. ძალიან იშვიათია რომ თავიდან რაც გინდა მერე ბოლომდე ის გინდოდეს, იმიტომ რომ ესე შეიძლება ნახულობ, ეხა ბოკერიას საუნივერსიტეტო ჰოსპიტალს აქვს დაწყებული მშობიარობიდან დასრულებული ტრანსპლანტაციი, თირკმლის ტრანსპლანტაციით, ხო, სერვისები, აი რამხელა სპექტრია. თუ კი რამე შეიძლება და გაინტერესოს და ნახო და წარმოიდგინო, ყველა ფერთან შეხება აქვს სტუდენტს და უფრო კარგად ხედავს არა გრეის ანატომიაში, არა დოქტორ ჰაუსი და ასე შემდეგ ვიღაცა სერიალებში რა ხდება რეალურად მედიცინაში. ძახშირად არის ხოლმე ინსპირაციის წყარო ასეთი სერიალები და კონდაშორის, რა ვიცი, არ ვიცი ცხდია თუ არა, იმიტომ რომ მართლა მგონია რომ კარგი შეგონებს. მინდა რომ ყველას გაუწპილო რეალურად. რა თქმა უნდა, მოგეთ რომ აბსოლუტურად
Kondes upirat esoba tanabar pirobebshi rezidenturashi rezident sarezidento anu adgilebi sakartveloshi problema da es uke samisel ganatlebis meore saphekhuria sats ushvalot profesias unda daeuplugo mimartulebas anu vitsra spetsializatsias da sabolo jamshe kha studenti romelis pirveli semestridan shen khelshi modis ektania shentan chamoqalibda rezidentia sheni ratkomda qvela didi kselis anu samamat amat mamarto taisqo amat araferis qarevalebat garda imsa ro kargat shen khotebira ის ამედიცინოს ასწავლებს აქეთ გაძლევებს უფრო ისწავლო არ არის სხვა ობა არის დიდი მადლობა ამის მადლობა თქვენ რომ მოგვეცით შესაძლებლობა გისურვებთ წარმატებას და გისურვებთ რომ ტევა არ ქონდეთ დეპარტამენტში წარმატებული სტუდენტები